Stereo Plus-ის დამფუძნებლის დავით ზილფიმიანის კაბინეტი გაძარცულია. ზილფიმიანი დღეს კაბინეტში პირადი ნივთების ასაღებად მივიდა და ოთახი აბსოლუტურად ცარიელი დახვდა. მისი განცხადებით აღებულია კომპიუტერი, საათი, ორი მობილური ტელეფონი და საბუთები. დაცვის უფროსი ლევან ჯანელიძე აცხადებს, რომ შენობაში შესვლის უფლებას მხოლოდ დამფირავებლებს აძლევდა. მისი განცხადებით ბოლოს ზილფიმიანის კაბინეტში ვასილ კობაიძის წარმომადგენელი შევიდა. შემთხვევის ადგილზე კრიმინალური პოლიცია მუშაობს. საკუთარი ნივთების აღებას ვაპირებდი შესასრულად და თხოვე ჩვენს დაცვის უფროსს, რომ შემამყოლოდა, ვისაც ეს გასაღებიც ჰქონდა, მათ გამიღეს კარები, იმიტომ რომ ჩემი გასაღები უკვე აღარ ერგება, სხვა გასაღებია, შეცვლილია გასაღები. შევედი იქ და ნუ არ დაგვეცა რა, მოკლედ რომ შევედით. ჩემი დამქირავებელი დანამდვილებით იყო შესული შიგნით და რამდა ინტერესა და რა საბუთი აიღო და როგორ აიღო, ამას მე ვერ მოვერგე. ვინ არის თქვენ დამქირავებელი? ვასილ კობაიძე.